მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს კლასიკური ტარო. ასე თემაზე, ერთს ამბობს და მეორეს ფიქრობს. Რა უნდა იცოდეთ და რა არიცით? ნახოთ, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Ერთს ამბობს და მეორეს ფიქრობს. Რა უნდა იცოდეთ მასზე და რა არიცით? აბა ნახოთ. Შვიდ პოზიციად გაიშლება ტარო. Პირველი. თქვენ ამ ურთიერთობაში. მეორე. გრძნობები და ურთიერთმიზიდულობა. Მესამე. სიყვარული სიძლიერე. Მიზიდულობის, მუხტის სიძლიერე. მეოთხე. მისი გრძნობები, რასაც აჩენს. Რასაც ამჟღავნებს მისი გრძნობები. Ნახოთ აბა მისი ფარული გრძნობები, რასაც მალავს. Მეექვსე. Ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რამდენად არის ასეთი რამე? Მეშვიდე. სამყაროს თვალით დანახული. აი ეს თქვენი ცხოვრება, ეს სიტუაცია. Ნახოთ აბა როგორ ხედავს სამყარო. Პირველი. Თქვენ ამ ურთიერთობაში, როგორ ხედავთ აბა? Თქვენ ამ ურთიერთობაში. Ურთიერთობა არის ასეთნაირი, ცოტა არ იყოს სანერვიულო, დაძაბული და თქვენ ფიქრობთ, რომ დასრულდა ეს ყველაფერი და მორჩა რაღა გააცოცხლებს ამ ურთიერთობას, ხო? Აბა ვნახოთ ერთი, მეორე, გრძნობები და ურთიერთმიზიდულობა თუ არის კიდევ, აბა შეხედოთ. გრძნობები და ურთიერთმიზიდულობა. Აქ ამოვიდა სამიანის თასები. Შევხედოთ აბა, თლად არ მომკვდარა ეს ურთიერთობა, აბა შევხედოთ ერთი რა ხდება. რა ხდება? აქ ჩანს ქალბატონი, რომელიც მარტოა, მარტო იმყოფება. Მას არ ყავს გვერდით მეორე ნახევარი, შეიძლება თქვენც იყოთ ქალბატონო. Მას არ ყავს მეორე ნახევარი, თუმცა ფინანსურად კარგად გრძნობს თავს, კარგად არის, კმაყოფილია. Მესამე, სიყვარული სიძლიერე. მოდით ვნახოთ, რამდენად ძლიერია ეს სიყვარული, იმიტომ რომ შეიძლება ეს იყოს დაპაუზება და არ იყოს უბრალოდ დასასრული. Როცა დიდი სიყვარულია, იქ ადვილად არ ხდება დაშორება. აბა შევხედოთ ერთი. სიყვარული სიძლიერე. Სიყვარული სიძლიერე. Აქ არის ესეთი სიტუაცია, კი ბატონო, იყო სიყვარული სიძლიერე. იყო სიყვარული სიძლიერე და სხვათაშორის სინანულით ჩანს ამ ურთიერთობაზე. ურთიერთობასთან დაკავშირებით სინანულით ჩანს. შემდეგ ვნახოთ მეოთხე. მისი გრძნობები, რასაც აჩენს. აბა შევხედოთ ერთი. მისი გრძნობები, რასაც აჩენს. ამ პიროვნებას იცით როგორ არის, ამ პიროვნებას კიდევ არ უნდა ბოლომდე გამოაჩინოს თავისი გრძნობები. მალავს. მალავს, ნახეთ, აქ ჩანს კოშკი. თითქოს რაღაცამ გააფუჭა ეს ურთიერთობა. აი პირველი არკანი მინდა გაჩვენოთ, რაც ამოვიდა და არ მიჩვენებია. თქვენ ამ ურთიერთობაში ჩანხართ აი ასეთნაირად. თითქოს რაღაცა დასრულდა ამ ურთიერთობაში, თითქოს რაღაცა დამთავრდა. მეოთხე, მისი გრძნობები, რასაც აჩენს. მისი გრძნობები ბოლომდე არ აჩენს კიდევ ეს ადამიანი, იმიტომ რომ ნაწყენია თუ რაღაც აი ამდაგვარი რაღაცა ჩანს. მეხუთე, მისი ფარული გრძნობები, რასაც მალავს. მისი ფარული გრძნობები, რასაც მალავს. ამ ადამიანს ძალიან უყვარხართ თქვენ, ქალბატონო. ძალიან და ძალიან განცდებში არის. კი ბატონო, განცდებშია. თქვენ ჩათვალეთ, რომ თქვენი მორჩილია ეს ადამიანი. თქვენ ახდენთ მის მანიპულაციას. ამ ადამიანს თქვენ უყვარხართ და უთქვენოდ ძალიან უჭირს ყოფნა და ცხოვრება. მეშვიდე, სამყაროს თვალით დანახული ეს სიტუაცია, როგორ ჩანს აბა. სამყაროს თვალით დანახული ეს სიტუაცია, როგორ ჩანს. ეს ადამიანი გადმოდგავს ნაბიჯებს. ნახეთ, კვერთხების რაინდია. ცეცხლოვანი ტემპერამენტი, ცეცხლოვანი სურვილი თქვენთან მოსვლის და შეხვედრის. ეს ადამიანი გადმოდგავს ნაბიჯს და ეხლა შევეკითხოთ უკვე, ნახოთ აბა 78 კარის ტარო. თქვენი ერთად ყოფნა,
განვავრცოთ ახლა ეს თემა. 78 კარის ტაროს რა პასუხი ექნება? აბა ვნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის? Რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის? ნახოთ. ძალიან. ძალიან მნიშვნელოვანი ხართ მისთვის. ნახეთ, თასების რაინდია მოვიდა. Ამ ადამიანმა იცის თქვენი მნიშვნელობა, დგას ნაბიჯებს. Დიახ. დგას ნაბიჯებს. Თლიანად ემოციებშია. Შეიძლება ითქვას, რომ აი ტირის. ტირილამდეა მისული. Ak, chans, svatishos igive karti gamochta i am klasikur taroshic. Mogi vidat konflikti, ragats iseti shelaparageba. Konflikti, ragatsa titkos kamati. Tkven ver gadagiqvetiat, rogor moiktset am situatsiashi, gakhvidet tu darchet. Minda gitkhrat, rom momavalshi tu gadadgavt nabits, uketesi perspektiva gakht. Ხოლო თუ დარჩებით, ხო? Მაშინ დარჩებით და დარჩებით წასულში, მაგრამ მომავალში კარგი სინათლე გიჩანთ და რაღაცა წარმატება. Ნახოთ, აბა მისთვის რა ადგილი, მის გულში რა ადგილი გიჭირავთ თქვენ? Ძალიან დაბნეულია, ეხლა მაგალითად, ეხლა ამჯერად, აი ამ წუთში არის ძალიან დაბნეული. Ტუზის თასები ამოვიდა, მისი ემოციები, მისი ფიქრები და რაღაც ახალი იწყება ამ ურთიერთობაში. Ახალი. Განსაცდელი საერთოდ არის მტკივნეული, ხო? Განსაცდელი არის მტკივნეული, ემოციურად განიცდის ადამიანი განსაცდელს. Და აი ეს განსაცდელი, რაც მოხდა ახლა თქვენ შორის, ეს კონფლიქტია თუ რაც არის, ეს თქვენ დაგანახებთ თუ რამდენად გენატრებათ ის ადამიანი, რამდენად მნიშვნელოვანი და მოსანატრებელია ის ადამიანი თქვენთვის და ისიც იგივეს განიცდის. ისიც ფიქრობს, რომ ენატრებით და ასე შემდეგ. Მოკლედ, აი ეს პატარა რაღაცა მცირეხნიანი დაშორება თქვენ დაგანახებთ ორივეს თუ რამდენად გენატრებათ ერთმანეთი. Ასეთი დაშორებები მინდა გითხრათ, რომ არის გარი მკურნალი, ურთიერთობის მკურნალი. Იმიტომ რომ თუ მოხდი, არ გაჩნდა ურთიერთობაში, რაზე უნდა დადგეს აი ეს ურთიერთობა საერთოდ ორი ადამიანის? Მოხდი ხო უნდა იყოს, ინტერესი ხო უნდა იყოს? Აი აქ ჩანს ქურუმი ქალი. თქვენ ჩანხართ ჭკვიანი, დიპლომატიური, ცოტა ჭკვიანურად ეშმაკიც. Თქვენ ახდენთ манипуляციას. Ნახეთ როგორ ამოხვედით, შეხედეთ ტაროც უდევს იქვე. Ქალბატონი. Თქვენ გაქვთ ტარო სახლში, მიმართავთ ტაროს. Თუ მაგიას და ჯადოს. Თქვენ ახდენთ ამ პიროვნების манипуляციას. Და აბა ვნახოთ ამ манипуляციით რა შედეგს მიაღწევთ. Თქვენ ამ манипуляციას ახდენთ ენერგოინფორმაციულ ველზე. Რომელშიც ისიც იმყოფება. Ნახეთ, ამოვიდა მზე. Დიდი ენერგიები დატრიალდება თქვენ შორის. ენერგიები. ენერგეტიკული ძაფების გაბმა გამობმა. Აი ნახეთ, 19 არგანი ამოვიდა. ტემპერატურა მატულობს, მუხტიც მატულობს. Აბა ვნახოთ თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. Ანუ საუბრობთ რაზე? Ერთს ამბობს და მეორეს ფიქრობს. Კი ბატონო, ეს ახასიათებს ნამდვილად, ერთს რო ამბობს და მეორეს ფიქრობს. Იმიტომ რომ არ არის ჩამოყალიბებული ადამიანი. თქვენ იბრძვით აი ამ ადამიანისთვის, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ უბრალოდ გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. ეს ადამიანი არ არის ბოლომდე კარგად ჩამოყალიბებული. ექვსიანის მონეტები ჩანს, აქ ღვთისმადლი ამოვიდა, სიხარული. რას თქვენ გაგახარებთ ამ ეტაპზე? Ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით ეს არის მისი გამოჩენა. აი ეს გაგახარებთ თქვენ, აი. ეს გაგახარეთ. Აბა ვნახოთ ახლა რას მოგიტანთ თქვენ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის აღდგენა. Რას მოგიტანთ? Მოგიტანთ, ნუ ემოციური კაცია, სიყვარულის
სიყვარული და რომანტიული ურთიერთობის ადამიანია, მოყვარული ადამიანი, უბრალოდ იმპერატრიცა, იმპერატორი ქალი. Თქვენ მნიშვნელოვანი ქალი ხართ მისთვის და თქვენზეა შეყვარებული ეს ადამიანი. Თქვენზეა შეყვარებული ეს ადამიანი. Თქვენთან უნდა დაბრუნება და ელოდება თქვენგან რაღაცა მინიშნებას, რაღაცა ნაბიჯს, რომ ამ ადამიანმა უბრალოდ იმ დღესვე წამოვიდეს თქვენკენ. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი ნაბიჯები მისკენ. Ar oprosurat tkveni zari, tu tkveni SMS-i, tu rats aris socialul celshi, apoi vnahot tkvengan ra ismis misken. Tkvengan araperi. Aba misken vnahot istu gadmodgas nabits. Istu gadmodgas nabits, aba vnahot shemkhedot. Ki batono, is gadmodgavs nabits, is ver moitkvens, nakhet, sheqvarebulebi, ai ese chans tkveni shekhvedra chemogargebo. Gamokhadet tkveni madlieba, videos kvemo da like-et, shegidzliat donatsiats, ase vtkat, donatsis survili, gamokhadot tkven videos kvemot, tseria es qvelaperi. Moklet, sheqvarebulebi. Tkveni shekhvedra chans, moklet da konkretulat. Visat personalurat მოგესურვებათ taros gashla, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენივე ჩართულობით. 599 577 343. ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. Tavtkvat dro saati da tkventvis gavshalot taro tkvensave shegitkvebze tkvenive chartulobit. WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi sadats gnebavt. Minda gisurot jamrteloba, bednireba, kargat qopna da ghtishetsevna konodet. Momoval shekhvedramde.